ეს უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორია, სადაც ადრე ზებრა გადასასვლელი იყო დახაზული, თუმცა უხარისხო საღებავის გამო წვიმის წყალმა ის მალევე წაშალა. ადრე მანქანები აქ მოსახლეობას გზას ასუთმობდნენ, თუმცა იმის გამო, რომ ზებრა დახაზული აღარ არის, აქ გადაადგილება უსაფრთხოც აღარ არის. გორის საშიშ ქალაქად თვალსა და ხელს შუაიქცა. ამის მიზეზი კი ადგილობრივი ხელისუფლების უყურადღებობაა. გონებას ძალა უნდა დაატანო, რომ გაიხსენო თუ სად იყო ადრე დახაზული ზებრა გადასასვლელები. ფეხით მოსიარულეები ვერც ქალაქის ცენტრში და ვერც გარეუბნებში თავს უსაფრთხოდ ვერ გრძნობენ, რადგან მიწისქვეშა გადასასვლელების უმეტესობა მოუწესრიგებელია და იქ მოსახლეობა ვერ ჩადის. ზებრა გადასასვლელები კი უბრალოდ გაქრა. 2017 წელს გორის მერიამ და რაიონის გამგეობამ საერთო ჯამში 26 ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერა იღიდა, თუმცა სად და რამდენი განთავსდა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლება არ იციან. გარდა სმარტ კამერებისა, თვითმმართველობამ სხვა სათვალთვალო კამერებიც იღიდა, რომელთა ნაწილი შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად ქალაქის სხვადასხვა ქუჩაზე განათავსა. გორის მერიამ ახლა ტენდერი გამოაცხადა სანიშნე აბრებზე. რამდენად უსაფრთხოა ფეხით გადაადგილება მოსახლეობისთვის, ამ კითხვით ჩვენ ადგილობრივების ნაწილს მივმართეთ. დღევანდ უსაფრთხო როგორ თუ მოძრაობის წესები მოქალაქემას დაიცვა უსაფრთხოა და თუ არ დაიცვა ყველასათვის საშიშია. ზებრა გადასასვლელები თუ არის დახაზული? ზებრა გადასასვლელები დახაზულია, მაგრამ ზოგან უკვე წაშლილია. ამიტომ უნდა აღდგეს. თუ დავიცავთ მოძრაობის წესებს, ნებისმიერ მარტო ავტომანქანებით მოსიარულეებმა კი არა, ფეხით მოსიარულეებმაც უნდა დავიცვათ წესები. საგზაო ინფრასტრუქტურა ჩვენს ქალაქში არის დაუსრულებელი თემა, ეს არის პრობლემა. თუ გაივლით ქალაქში, ნახავთ რომ ზებრა გადასასვლელები არის მოსაწესრიგებელი, არის დასახაზი, გასაფერადებელი, უბრალოდ თუ ზეპირად გახსოვს სად იყო გადასასვლელი, გადადიხარ. ცოტა მძღოლების დაუდევრობასაც აქვს ადგილი, რომ უჭირთ გაჩერება ზებრა გადასასვლელზე და აუცილებელია მიწისქვეშა გადასასვლელების მოწესრიგება, რათა ის გადასასვლელები იყოს უსაფრთხო, იყოს სუფთა და ამაზე ვფიქრობ, რომ ზედამხედველობის სამსახურმა აუცილებლად უნდა გაამახვილოს ყურადღება და ამ კუთხით გააუმჯობესოს თავისი მუშაობა. კი, მანქანები აჩერები. კი, როგორ აჩერები. ეხლა ზოგი უხეში შოფერი რომელიც არის კი არა, მაგრამ ისე კი პატივსაცემი ხალხს დახაზულია, ბევრ ადგილზე არის ზებრა გადასასვლელი. კი, ბევრგან არის დახაზულები. ზოგი ახლა ხალხი თვითონა საცაზებრა არ არის, იქაც გადადიან, იქაც კი აჩერებენ მანქანებიდან. პატივსაცემი ხალხს. ხალხი ისი აბნეული რომ ვერ შეაჩერებ. გვირაბის მაგივრათა გადახტის და შოფერსაც საფრთხეში აგდებს, თავის თავსაცა. რავი, კი არის ქალაქში და ამდენი იმით ისი აბნეული რომ რა გააკეთონ აღარ იციან. მიწისქვეშა გადასასვლელებით იმდენად არ სარგებლობენ და რაც შეეხება ზებრებს, უმეტესობა წაშლილია, ან საერთოდ არ გვითმობენ გზებსა. და უსაფრთხო აშკარა არ არის. ზოგიერთმა რო დაგითმოს რა, ანუ ეგა გამართლებაზე არის. ვფიქრობ, რომ ჯარიმები უნდა გაამკაცრონ და მე უფრო უსაფრთხო იქნება გადასვლა. გორის მერიის შესყიდვების სამსახურის უფროსი აცხადებს, რომ გამოცხადებულია ტენდერი სათვალთვალო კამერების მანიშნებლებზე, თუმცა არ იციან თუ სად და რამდენი კამერა განთავსდა ან განთავსდება. ადგილობრივ ხელისუფლებაში გვითხრეს, რომ ისინი მხოლოდ ფულს იხდიან, დანარჩენ საქმეს კი შინაგან საქმეთა სამინისტრო აკეთებს. ზუსტად არ ვიცით სად არის განთავსებული, ეს არის დაყენებული შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ და კომპანიის მიერ, რა თქმა უნდა. ჩვენ უბრალოდ ვიყიდით და ზუსტ წერტილებს უკვე გავიგებთ, როცა დაყენდება მიმანიშნებელი აბრებიც. ანუ ისე ყიდულობთ მიმანიშნებელ აბრებს, არ იცით სათმე დაამონტაჟა. ანუ ქალაქის ტერიტორიაზეა განთავსებული, ზუსტ წერტილები უკვე გამოჩნდება. ზუსტი ვერ გეტყვით ზუსტად სად არის დაყენებული. რამდენი ერთეული კამერა არის დაყენებული? ამაზეც როგორც ვიცი ქალაქის მასშტაბით უკვე 8 ცალი კამერაა განთავსებული. რაც შეეხება ზებრა გადასასვლელებს, მერიის საგზაო სამსახურის ხელმძღვანელმა როგორც გვითხრა პრობლემის შესახებ იცის. ის მოსახლეობას ამშვიდებს და ამბობს, რომ გორის ქუჩებში ახალი მაღალი ხარისხის ზებრა გადასასვლელები მას შემდეგ გამოჩნდება, რაც ჰაერის ტემპერატურა 10 გრადუსს გადააჭარბებს. რა თქმა უნდა, მოსაწყობია გაკეთდება, ტენდერი გამზადებულია, ესე იგი და გამოცხადდება 80%-ს აკეთებს ქალაქში MGF-ი და 20%-ს დაშენეს ჩვენ ვაკეთებთ
და ველოდებით ამინდს. ეს კეთდება მაღალი ხარისხის თერმოპლასტით, რომელსაც უნდა მაქსიმუმ მინიმუმ +10 გრადუსი. თრიალეთმა ეგრეთ წოდებულ ჭკვიან და სათვალთვალო კამერებთან დაკავშირებით ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროსგან გამოითხოვა. უწყებაში განაცხადეს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ადგილობრივ ხელისუფლებასთან ინტენსიური თანამშრომლობით გორის მასშტაბით 50 ჭკვიანი კამერა უკვე დაამონტაჟა, რაც შეეხება კამერების დარჩენილ ნაწილს. მათი მონტაჟი და ექსპლუატაციაში გაშვება მას შემდეგ გახორციელდება, რაც ოპტიკურ ბოჭკოვანი ქსელის მოწყობა დასრულდება. ვიდრე ჰაერის ტემპერატურა +10 გრადუსს მიაღწევს და ოპტიკური ინტერნეტი დამონტაჟდება ფეხით მოსიარულეებს ისევ საფრთხე ემუქრებათ.